უპრეცედენტო არის ეს ვითარება, როდესაც ევროპული საბჭოს პრეზიდენტი მიდის დროზე ადრე თანამდებობიდან, რამე აქამდე არ მომხდარა. არც გაუთვალისწინებიათ, თქვათ, ევროკავშირის ამ საკონსტიტუციო შინაარსის მქონე ხელშეკრულების შემქმნელებს ესეთი ვითარება და პროცედურა, რომელიც არსებობს ამ დროისთვის, ითვალისწინებს იმას, რომ თუკი ეს თანამდებობა თავისუფლდება, მაშინ და ვერ ხდება დროულად მისი შევსება, ამ პოზიციას და მის ფუნქციებს დროებით ასრულებს ის ქვეყანა, რომელიც იმ მომენტისთვის იკავებს ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტის პორტფელს. ეს არის ევროკავშირის საბჭო, არის სივრცე, სადაც მინისტრები იკრიბებიან და ერთ-ერთი ქვეყანა როტაციის პრინციპით 6 თვის მანძილზე ხელმძღვანელობს და წარმართავს ამ შეხვედრებს. მეორე მხრივ, ევროპული საბჭო არის უმაღლესი ინსტიტუტი ევროკავშირის დონეზე, რომელიც თავს უყრის ევროკავშირის წევრი ქვეყნების მთავრობის მეთაურებს და ამ მთავრობის მეთაურებს ამ შეხვედრებს და მათ საქმიანობას დღის წესრიგს უძღვება ევროპული საბჭოს პრეზიდენტი. და იმითარებაში, როდესაც ევროპული საბჭოს პრეზიდენტი არ იმყოფება თანამდებობაზე, დროებით ამ ფუნქციას ითავსებს ევროკავშირის მინისტრთა საბჭოს პრეზიდენტის პორტფელის მქონე ქვეყანა. ამ შემთხვევაში ივლისიდან წლის ბოლომდე როტაციის პრინციპის მიხედვით ეს ქვეყანა იქნება უნგრეთი და ბედის ირონიით შეიძლება ისე მოხდეს, რომ სწორედ ორბანმა შეითავსოს ეს უმაღლესი პოლიტიკური პოზიცია ევროკავშირის დონეზე. ირონიული ეს იმიტომ იქნება, რომ მოგეხსენებათ, ძალიან ძიმე და დაძაბული ურთიერთობა აქვს უნგრეთს, მის მთავრობის ხელმძღვანელს, პრაქტიკულად ყველა სხვა ევროკავშირის წევრ ქვეყანასთან და მის ლიდერთან. ორი, ალბათ, ყველაზე მთავარი განზომილება არის აქ. ერთი არის ეს ავტოკრატული ტენდენციები, რომელიც არის უნგრეთში და უნგრეთი აღარ მიიჩნევა უკვე საერთოდ კონსოლიდირებულ დემოკრატია და არა მხოლოდ თქვათ საერთაშორისო ინდექსების მიხედვით, არამედ თვითონ ევროპარლამენტის გადაწყვეტილების მიხედვით აღარ მიიჩნევა უნგრეთი უკვე დემოკრატიად, მას უწოდებენ ელექტორალურ ავტოკრატიას. ამიტომ ძალიან რთულად წარმოადგენი იქნება, რომ სწორედ უნგრეთი წაუძღვეს ასეთ მაღალ დონეზე ამ ინსტიტუტის საქმიანობას. და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, საგარეო პოლიტიკის მიმართულებითაც სრულიად დიამეტრალურად განსხვავებულია ის, რასაც ცდილობს ევროკავშირი და ის, რასაც აკეთებს უნგრეთი, მათ შორის უკრაინასთან ურთიერთობაში. ამიტომ მისი ამ პოზიციაზე ხილვა იქნებოდა რთულად წარმოსადგენი, თუმცა ეს ვერ გამოირიცხება და არც ეს ნიშნავს, რომ ეს იქნება რაღაცა პოლიტიკური კოლაფსი, მაგრამ იქნება ძალიან უხერხული და არაკონსტრუქციული სამშაო გარემოს შექმნელი ვითარება. აუცილებლად კითხავთ უკრაინასთან დაკავშირებით კიდევ ერთ კითხვას, თუმცა მანამდე შარლ მიშელი თვითონ აცხადებს, რომ ძალიან ბევრი ბერკეტი აქვს ევროპულ საბჭოს იმისთვის, რომ ორბანის თავმჯდომარეობა თავიდან აიცილოს. რა ბერკეტები აქვს ევროპულ საბჭოს ამისთვის და მოსალონელ კანდიდატ კრეტებზეც როგორ საუბრობთ, მარიო დრაგი განიხილება, როგორც Financial Times წერს, იტალიის ყოფილი პრემიერმინისტრი და მის შესახებაც შეგვითხრათ. ძალიან მოკლედ, ალბათ თქვათ, რას აკეთებს ევროპული საბჭო, ხო? ეს არის ევროკავშირის ქვეყნების მთავრობის ლიდერების შეხვედრის სივრცე, სადაც მიიღება მაღალი დონის გადაწყვეტილებები. ყველაზე მაღალი დონის, შეიძლება ითქვას, პოლიტიკური სტრატეგიული შინაარსის გადაწყვეტილებები აქ მიიღება, მაგალითად, როგორც არის უკრაინის მხარდაჭერა, ახალი წევრობის მიღება და სხვა. და ევროპული საბჭოს პრეზიდენტი წარმართავს სწორედ ამ შეხვედრებს, ადგენს დღის წესრიგს და შემდეგ წარმოადგენს საერთოდ ევროკავშირის საგარეო სცენაზე. აი, როცა საუბრობენ თუ ვინ არის ევროკავშირის ლიდერი, პირველ რიგში აი ევროპული საბჭოს პრეზიდენტს და ევროკომისიის პრეზიდენტს წარმოიდგენენ ხოლმე ამ პოზიციაში. ეს პოზიცია გაჩნდა 2007 წლიდან, ანუ ახალი შედარებით სულ სამ ადამიანს ჰქონდა ის დაკავებული. აქ ორი იყო ბელგიელი, რომპოი და ეხა მიშელი და მათ შორის იყო პოლონელი ტუსკი. 2.5 წლით ირჩევს ამ თანამდებობაზე თვითონ ევროპული საბჭო კანდიდატს, შემდეგ მეორე ვადით როგორც წესი უგრძელებს ხოლმე ევროპარლამენტის თანხმობა აქ საჭირო არ არის. როგორც წესი ამ პოზიციაზე შესაბამისი კანდიდატურის არჩევა ხდება ევროპული არჩევნების შემდეგ,
და ეს ერთობლივ კომუნიკაციაში განიხილება ევროპული საბჭოს, ევროკომისიის, ევროპარლამენტის პრეზიდენტების ესეთი კოლეგია, ესე ვთქვათ, განაწილება თანამდებობის და ამათან შედარებით უფრო დაბალი პრიზი არის საგარეო ევროკავშირის საგარეო წარმომადგენლის თანამდებობა და ეს თანამდებობები ნაწილდება გეოგრაფიული პრინციპით, პოლიტიკურ ჯგუფებს შორის დანაწილების პრინციპით და ასევე გენდერული ბალანსის ნიშნითაც და რამდენიმე თვე ჭირდება ხოლმე შეთანხმებას ამ პოლიტიკურ ბრძოლას ამ თანამდებობებისთვის დასაკავებლად და ბოლოს ეს შემოდგომაზე ასახელებენ ხოლმე და დეკემბრიდან შეუდგება ეს ადამიანი ამ როლის აღსრულებას. ახლა უპრეცედენტო ვითარებაა, იმიტომ რომ ვადაზე ადრე აცხადებს მიშელი, რომ წავა, თუმცა ჯერ კიდევ არ 6 თვე არის წინ და ეს განაცხადი სურპრიზი ვერ იქნებოდა თვითონ ევროკავშირის ლიდერებისთვის, იმიტომ რომ დიდი ალბათობით წინასწარ იქნებოდა თმათ ამასთან დაკავშირებით კონსულტაცია. ამიტომ ეს არ არის ესეთი ძალიან ღრმა ხასიათის კრიზისი, რომლის დაძლევაც ძალიან რთული იქნებოდა, ხო? ანუ აქ არის თქვენ ისეთ რა შეიძლება გააკეთონ. ალბათ 4 კონკრეტული სცენარი არსებობს. ერთი რომ დარჩეს ყველაფერი როგორც არის, აირჩევენ მიშელს ევროპარლამენტში და ამის ალბათობა არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ სათავეში ჩაუდგება ამ ლიბერალ რეფორმისტების პარტიას ბელგიაში და მას აირჩევენ ევროპარლამენტში და ივლისში უკვე შეიკრიბება ეს პარლამენტი, მას შემდეგ უნდა მოიხსნას მან ეს უფლებამოსილებები. შესაბამისად, ვადა არის საკმაოდ ხანგრძლივი და ეს კონსულტაციების შემცვლელთან დაკავშირებით ალბათ ხნით ადრე დაიწყება, ხო? თუ არაფერი გადაწყდა მაშინ, ვთქვათ, ორბანი დროებით შეითავსებს ამ როლს, რა შემთხვევაში უფრო დისფუნქციური გახდება ეს ინსტიტუტი გარკვეულ დროის მანძილზე. მეორე გადაწყვეტილება, რაც შეუძლია მიიღოს საბჭოს, არის უბრალო უმრავლესობით აცილება გაუკეთოს უნგრეთს და სხვა ადამიანს, სხვა ლიდერს დროებით გადააბაროს ეს პოზიცია. რაც არის პროცედურულად ადვილი მისაღწევი, იმიტომ რომ 9-ზე მეტი წევრი ქვეყნების თანხმობა არის მხოლოდ ამისთვის საჭირო და არავის აქვს აქ ვეტოს ძალა. თუმცა თავის შინაარსით ეს იქნებოდა ძალიან კონფრონტაციული ტიპის გადაწყვეტილება, რაც ევროკავშირში არ უყვართ ხოლმე და ეს მათი პირველი არჩევანი, ასე ვთქვათ, არ იქნება, ხო? სხვა გადაწყვეტილება რაც შეიძლება იყოს არის, რომ აირჩიონ შეცვალონ პროცედურა ვადები ასევე უმრავლესობით და დროებით აირჩიონ რომელიმე ლიდერი, სანამ არჩევნები შემდეგ ეს მოლაპარაკების პროგრამატიან პროცესი ჩაივლის და შემდეგ უკვე გრძელვადიანი ლიდერი აირჩიონ მოგვიანებით. და სხვა ლიდერებთან ერთად წარადგინონ შემოდგომაზე. ეს იქნებოდა სხვა ვარიანტი და კიდევ ერთი ვარიანტი არის უკვე ნაადრევად საბოლოო გადაწყვეტილების მიღება და ახალი პრეზიდენტის არჩევა მაგალითად ივნისში. იმიტომ რომ ევროპული არჩევნები ტარდება ივნისის დასაწყისში, ორი შეხვედრა არის უკვე ჩანიშნული ევროპული საბჭოსთვის ივნისის მანძილზე. ამ დროს ჯერ კიდევ ექნება უფლებამოსილება შარლს და ამ გადაწყვეტილებებზე, ამ შეხვედრებზე შეუძლიათ მიიღონ გადაწყვეტილება და აირჩიონ ეს ახალი. აი, მარიო დროგისთან დაკავშირებით რა სიტყვით ვინაიდან კიდევ ერთი კითხვა მითხა დაგისვათ და ჩვენი დროს ამცხოვრეთ იწურება. აი, მარიო დროგის კანდიდატურასთან დაკავშირებით რამდენად რეალისტურად მიგაჩნიათ, რომ შეიძლება არჩევანი გაკეთდეს მათზე, თუნდაც იმ ვარიანტის შემთხვევაში, რომელიც აი ბოლოს თქვით, ნაადრევად არჩევასთან დაკავშირებით. ისეთ რა არის, ჩვენ შეგვიძლია ჩამოვთვალოთ დაახლოებით 10 ლიდერი ევროკავშირის ქვეყნების ახლანდელი ან ყოფილი პრემიერ-მინისტრები და ყველა ესენი რეალური კანდიდატები იქნებიან. მაგრამ ეს იქნება წმინდა წყლის სპეკულაცია, არ ამგონია რომ რაიმე ტიპის გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით არსებობდეს, თან თვითონ ევროკავშირში იცოდნენ რა გზას დაადგებიან. ეს ხშირად ხდება ასევე ისე, რომ ყველაზე უფრო მეტად მოსალოდნელი კანდიდატები აღარ ხდებიან ხოლმე საბოლოო გამარჯვებულები ამ რბოლაში, ხო? ასე იყო მაგალითად უნდერლაიენის შემთხვევაში. კი, შეიძლება იყოს რაგი, მაგრამ ასევე შეიძლება იყოს რუტე, შეიძლება იყოს ბელგიის ან პორტუგალიის პრემიერ-მინისტრები ან ვინმე სხვა. ძალიან ადრე ამაზე საუბარი.
შარლ მიშელთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ძალიან ძიმე პერიოდში მოუწია ამ პოსტზე მუშაობა, უკრაინაში ომი დაიწყო და ძალიან ბევრი, თუნდაც საქართველოს ევროინტეგრაცია ასოცირებული ტრიოს ევროინტეგრაცია, ძალიან ბევრი პროცესი უკავშირდებოდა შარლ მიშელის საქმიანობას, იგივე საქართველოს შიდაპოლიტიკურ პროცესებშიც კი იყო მედიატორის როლში ჩართული. ზოგადად შარლ მიშელი ძალიან ახალგაზრდობისთანვე მისდევს პოლიტიკურ კარიერას და აი პოლიტიკოსაც ეწერა, რომ ამ გადაწყვეტილების შემდეგ მან შეიძლება მოინდომოს ევროკომისიის პრეზიდენტობაო. ამ ყველაფრის ფონზე, როცა ჩვენ გვაქვს უკვე მაგალითი ნანახი, რომ მაგალითად ნატოს გენერალური მდივანი ვადის გასვლის მიუხედავად ჯერჯერობით ისევ რჩება თანამდებობაზე, ამ ფონზე ესეთი გადაწყვეტილების მიღება და დროზე ადრე წასვლა რა სიგნალია უკრაინისთვის? ხუმარ შეიძლება ვთქვათ, გაჩნდეს ის განცდა უკრაინაში, რომ აქ აქცენტი გაკეთდა მაგალითად კარიერის განვითარებაზე და არა ვთქვათ საერთაშორისო მშვიდობის ხელშეწყობაზე? ყველაზე პრობლემური არის სწორედ ეს, ალბათ, შიდა პოლიტიკური განზომილება ევროკავშირისთვის, იმიტომ რომ ასეთ მაღალ თანამდებობას ტოვებს ადამიანი იმისთვის, რომ კენჭი იყაროს ამ პარლამენტის არჩევნებში. ასეთი რამე მაგალითად წარმოუდგენელი იქნებოდა ამერიკის პრეზიდენტის შემთხვევაში, ხო, მის რამდენიმე თვით გადადგეს და რაღაც სხვა არჩევნებში იყაროს კენჭი, ამიტომ თითქოს კითხვის ნიშნებს აჩენს იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სინამდვილეში ეს პოზიცია და ასევე თვითონ მიშელთან მიმართებაში ეს კითხვის ნიშანი ალბათ მომავალშიც იარსებებს, რამდენად მან საერთო ევროკავშირის ინტერესი უფრო მაღლა დააყენა, ვიდრე მისი პირადი პოლიტიკური ინტერესები და ამბიცია. სხვა მიმართულებით მე ვერ დავსვავდი კითხვის ნიშნებს უკრაინასთან დაკავშირებით ან საგარეო პოლიტიკის რამე მიმართულებაში, იმიტომ რომ აქ ევროკავშირის წევრი ქვეყნების პოზიციები უცვლელია და ეს ცვლილებები შეიძლება მხოლოდ მოიტანოს არჩევნებმა, ანუ ნაწილობრივ ევროკავშირის არჩევნებმა, ევროპულმა არჩევნებმა და არჩევნებმა უშუალოდ ამ ქვეყნებში შიგნით. მიშელის პოლიტიკური პერსპექტივებიც ესეთია, ძალიან ტურბულენტური გზაელოდება წინ, რა თქმა უნდა, მას ექნება ესეთი შორსმიმავალი ამბიციები, ნაკლებად სავარაუდოა, რომ მხოლოდ პარლამენტის წევრის პოზიციის დაკავებით იყოს ის დაინტერესებული. თუმცა რა გამოვა აქედან, ჯერ უნდა ვნახოთ, შეიძლება სულაც თუ კი არ გამოვიდა ის გეგმები, რომელზეც თქვენ საუბრეთ, ხო, ევროკომისიაში ან პრეზიდენტის ან ევროკომისიის პოზიციის დაკავება, მაშინ შეიძლება მან საერთოდ დააბრუნდეს მაგალითად ბელგიის პოლიტიკას და იქეც დოს პრემიერის პოზიციის დაბრუნებას, როგორც ტუსკმა გააკეთა პოლონეთში.